საოლ რაჭა. რაჭველი. კი. ჭონეთი. Yes, sweetie. მეზობლები ვართ მე და ეს. ლიტერალი მეზობლები ვართ. გიფიქსირებ ხელს, მაიცა გაფიქსირებ. ნინა ახმენა ვითვალი და ენისლება გაყარა სატფოსთან შეყარა. დაბადებულნი არ ვართ ლაჩრებად მამულისათვის, მამულისათვის ძმებო სიკვდილი ან გამარჯვება ჭანს ამოდის თვარეს სამოდის. აი აი ბოლოს სხვა დროზე არ კიდევ. ახე რა ვარ ის? მოგინაქვთ ხო ორ წუთი. აიმე. შენი იყოს. უკვე ხალხმალობა აქვს. ჩემი. ხო, ათი აღარ დაიჭერ? ინა, ხომ რაურე კიდე და ხო იცი, ის გადადგო. და მიიწიე წინ. ვერ ვიწევი. აი ეშინია. ეშინია, ეშინია. ეშინია. მაღლა გადმოსახებია და ქვებზე უნდა დავდრო. ხო და მე რა მე არ ბანდად მე რა მაინტერესებს? ოქრო წყალზე გაძლევს. თვითონ დაგაგორებთ ყველას. არა, გადმოსახეთი არც არ არის. ეხა ჩანჩქერიდან ქვემოთ ნუ ჩაიხედავს და. ეხა ყველა ერთად ადექით ფოტო უნდა გადაგიღოთ. მეც. რა სილამაზეა. მადლობა. რეალდი მოიწია აქ. Amen. ძალიან გიხოლდება ფეხი? ერთი მანქანაში მეტია. მეორე? ამოგვეყო პარალელი და გაგვეშალა წამოგვარებული. ისე ჩვენ არ დაგწყვეტ. ისე მე გადაწყვეტე თბილისში ჩავამტანე. ვისთვის ვაქარავინე? კი. თქვენ მაინც არაფერი არ იცით, ვერ გადაამოწმებთ. ესე იგი, მე როგორც ვიცი, კი, კაი, წავიკითხე მაშინ. არა, როგორც გახსოვს. კაი, ესე იგი, მოკლედ, სვანები იყვნენ? შენ როგორც გახსოვს, თხრობი როგორც გახსოვს. მეგრელები. არა, მგონი იყვნენ სვანები. და ის რა ქვია? ნუ, ხო, სვანები იყვნენ, კი, სვანებში ხო ის არის სისხლის აღება. კი, არის. ხო და სვანები იყვნენ და რომელიღაც ოჯახი ან ამოწყვიტეს ან რაღაცა და ნუ ყველა მოკლეს რა. და ეს რა იგი სხვებმა ეს ისინი ანუ დაიწყევდნენ რა ეს საგვარეულო. ხო და იქიდან. აქედან იმენა დებილები. დაიწყევდნენ რა. და აბსოლუტურად ყველა ვაჟი რაღაც ასაკამდე, ანუ ვაჟი რა გაუჩნდებოდათ, უკვდებოდათ რა. თავისით? ხო, ანუ დაწყევლეს რა, იმიტომ რომ რაღაც ვიღაც ოჯახი მოკლეს და ამ საგვარეულოს ერთ-ერთმა წევრმა 9 ჯვარზე ამოიტანა 9 ჯვარი, ააშენა პატარა მონასტერი. და მერე ეგ წყობა მოიხსნა თუ რაღაცა. და ეს 9 ჯვარი იმიტომ ამოიტანა, რომ 9 ვაჟი მოუყვნა. 9 თაობაზე გადაეცა ვითომ. რაღაც ცხრიანი ფიგურირებდა. მაგრამ ზუსტად არ მახსოვს რა. მაგრამ ნუ პოინტი ხო გაიგეთ რა. კი, მადლობა. მე ეს იყო მემატიანე. ანუ ყველაზე მაგარი ტურ გაიდი, კი, ტური ხო გაიდი. ტურ ოპერატორი. ზუსტად. ეგ ირაკლი მოგვიყვა მაშინ? არა. ან შეიძლება, ანუ ვიღაცა მოგვიყვა. ვიღაცა იქნება. იქნებ გაიღვიძე და იცოდი. არა, ან წავიკითხე 9 ჯვარზე ინფორმაცია. ხო. ან ვიღაცა მომიყვა რა ეგრე იყო. იცი რატომ მოგვიყვა ვიღაცა, იმიტომ რომ ჩვენი წინაპრები იყვნენ ეგ ეგრე. აა, ხო. მაგრამ თქვენ ვაჟები არ ხართ, რო რამე. შეჭი და სვანები, მაგრამ? ხო. ვაუ. ნია, თიხა წაიღე ლიბაზე. Twilight-ია. მithოვთ გადავიღოთ TikTok-ები Twilight-ი. ჩემი კაიტო, ჩემი კაი, აი მეგობრებო, ეხლა ავდივარ ჩვენ 9 ჯვარზე და ძალიან მალე მიუახლოვდებით და ნახეთ როგორი ნისლია. თუ გინდათ, თუ გაინტერესებთ ესეთი ადგილები, უნდა მოხვიდეთ აუცილებლად. ძალიან მაგარი ადგილია. მეც პირველად ვარ და გაოცებული ვარ ძალიან. ნახეთ. აუ, ღამე ვაფშე სიბნელეში ეს რა იქნება? ღამეში. ღამეში რა იქნება ეს მაგარი მისტიკური იქნება. სიარული და ლაპარაკი მაგარი დამღლელია. კი, შეჩემა იჭერს და რამე. მიდი ხეს მოეფარე რამეს და თან გაუჩინარდები. ხეს მოეფარე მიდი. და ამას მუსიკას დავადებს ვითომ. ვაიმე, სად წავიდა? ინა! არა და გხედავ. ჩვენ გხედავთ. მეც შევალ მეგობრებო. მეც შევალ ეხლა მეგობრებო ნისლში. მიდი. ვაუ, სიგიჟე. ვაუ, ფეხბურთსაც დაინახავდი რო თამაშობ. მეთამაშე. აუ, მაგას უკიქინებს ხო აზე ხარ? დაგივარდეს არსად. ინისია. საღოლ ჩემი, აი საღოლ. აბა იბერეთი, აბა. იგარი ბანდი. აგე მოიცა აი ჩახედე კამერაში ჩახედე. აბა ქუთაისიო. აბა მათის ხელი დაუქნით. მათე. ჯერ ერთი წესით მთელი იმერეთზე. ძალიან ღრუბლებში მოვედით. მეგონი ღრუბლები ჯობდა. მე გამოდის და ალბათ ნისლი გადავასწორებ და ხედი. ამოვედი 9 ჯვარზე როგორც ნიამ თქვა, ინამ თქვა. მრავალ ძალზე. და მაგარია. 9 ჯვარია ეს? თვითონ დავითვალოთ. ეს არის მაგარი ყველაფერი. არა. ეს გრები იმ დროინდელია. როგორც ცნობილმა მკვლევარმა თქვა, ეპუჩინო პიო. გამიხსნა ხარ ეს. კალახიანი რატო ვარ? და ჰაიკი? ჰაიკიც. დაბალი გასაღები. მაღალი გასაღები, დაბოლილი გასაღები. ორი დრონი გვი, ეხლა რო გვესროლონ, ძალიან ცუდი იქნება. ესე რა ფერი დავიჯდა რა იცი. ავტობუსში უგილოთე გზავნები ვარ. მზე გვანათებს, თბილად ჰავა ართ. კაია ცხოვრება. ამოიხედეთ უცებ. იჯექი ვერ გავიდა. აუ, აუ. ნია, რა არის შენი შეფასება 9 ჯვარის? 10-დან 15. სააო, იქნებოდა ჩემი შეფასება. მე ჯერ ესეთ ღრუბლებში, ცაში ასე მაღლა ცეჩი ანუ ყოფილვარ სავარაუდოდ, მაგრამ ესე ღრუბელი, ესე ხო, აი. შენთან ახლოს არ მოსვლა. თვითფრინავზე უფრო მაგარი გამოცდილება. მე თვითფრინავის გამოცდილება არ მაქვს. როგორ? მე თვითფრინავის გამოცდილება არ აგიყვანდა ამ ზამთარზე. მეც არ მქონდა 20-25 წლამდე, მაგრამ სად წახვიდე გადავღე? პოლონეთში. და ესპანეთში ვიყავი კიდე ერთი თვის. ლიზიკოს გადავღეთ, ვინმე ძალიან ლამაზია. ბა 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 ბოი. ფრთხილად გაჭიროთ. აი მეც მინდა ეს. დავეშვით ქვემოთ. და ეს არის ინას ტბა მეგობრო. ინას ტბა. აბა იჭერს? მე ფოტოს გადავახე. რა დამეთქვა ინას ტბა. ინა აქ და ინას ტბა. ინა და ინას ტბა. შვენიერი. ძალიან მაგარი იყო. აი უნიკალური ექსპერიენსი. უდავთ უნიკალ. ჰა? არა და ბიჭო არა? პროსტო ის არის ჩამოსვლა არის ტანჯვა წამება. ნუ ეხლა თან ნაწვიმარი რამე რომე. არა? ხო. რთული იყო ნამდვილად. ჩამოსვლა ის მგონია რომ არ იქნება ეგეთი რთული ქანიდან. ხო. ასევე ვიტყოდი იმას, რომ ვისაც სიმაღლის და სივრცის გეშინიათ, არ ახვიდეთ ბოლომდე, იმიტომ რომ მე გავხდი ცუდად და ხო. და მაგიტო ვიჯოქიან იქ ქვემოთ. იმიტომ რომ ძალიან დიდი სივრცე იყო და მეთქი ვაიმე. ვაიმე, ყველაფერი ტრიალობს მეგობრებო. მე ეს დროს ჩამობობღდი ქვემოთ და ვიჯოქი. გავერთე მაინც, იმიტომ რომ აკვირდებოდი ხალხს და ბებიებს, რომლებიც უკიოდნენ თავიანთ შვილიშვილებს, რომ არ გადასულიყვნენ, სადაც ეს ყველანი გადავიდნენ. მაგრამ მაინც რაღაცთან ექსპერიენსი. ხო, ჩვენ არ ყავდა უფროსი და. არ ვიცოდი. არა უშავს და მეგობრებამ გაიმარჯვა, მეგობრო. რა ქვია და ეს არის. მე რა გიყვიროდი, რატო არ მითხარი, ინა აქეთ. მე იქით გადაყვანას ვაკეთებ შენ. მე როგორ კარგად ვიყავი რა ვიჯექი. ოკეი, იქით გადაყვანას ვაკეთებ შენ. მანამდე რატო არ დამიძახი, ინა რა გეკიმა და მოვიდოდი. ცოჩი, დასტვენაც კი საკმარისი იქნება. ანუ ცოჩი, იცით რა არის მეგობრებო? რატომ უნდა ჩამოშალოთ თქვენთვის მაგ ექსპერიენსის მიღება. არ ფიქრობ რომ ეს ძალიან unfair იქნება თქვენთვის. უსამართლო გინდოდათ გეტყვი. არა სამართლო. მაგარია. ნისლშიც მოგვიწია ყოფნა და მაგან დამატებით ქულები მიანიჭა აქაობას. და დაგვათენდა. ისიც არ გავითვალისწინოთ, რომ დღეს ეიც რა. რაც რა გავიტეთ, რა? და ვერ დაიბანს. რა ტვიფა და ოფნერობა არ შეიძლება. სტრესი არ შეიძლება. სტრესი ნულიანი ჩემი აზრით. შვენიერი. ეს სიყვარული სიტყვა და საცნოება. ინას ტბა. ეს იკეთე. ინას ტბა. და მეგობრობა და სიყვარული. ზუსტად. ჩამოვედით ამბროლაურში და ეხლა ტაქსით წავალ სახლში. საში არ გადავიღე, მაინც რა ყველა დაძაბული იყო და მაინც რა ვიცი. თავიდან.